ბრაიანი, ჩვენი ფოტოგრაფი, რომელიც იღებს სურათებს ჩვენი ახალი ლისტინგებისათვის. ეს არის ახალი უძრავი ქონება, რომელიც გამოგვაქვს გასაყიდად. სტეიჯინგის დასრულების შემდეგ ბრაიანი მოდის და აკეთებს პროფესიონალურ ფოტოგრაფიას. Thank you, Brian. If you need any new photos, go to Brian. სპეციალურად დავიქირავეთ პროფესიონალი, რომელიც უძრავ ქონებას აი ასე განაწყობს. აი ეს მაგი და ეს სოფა, ტახტი, ავეჯი და ასე შემდეგ. ყველაფერი სურათებიც კი ყველაფერი იქნა საგულდაგულოდ გამზადებული და მოტანილი. ეს ყველაფერი მე ისევ დაუბრუნდება თავის stagers, მაგრამ იმისათვის რომ უძრავი ქონება იყოს სათანადოდ პრეზენტირებული, ადამიანი უკეთესად აღიქვავს ახალ აშენებულ სახლს, როდესაც ყველაფერი დალაგებულია ისე, თითქოს აქ ვინმე ცხოვრობდეს. ეს არის ჩვენი პროფესიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და განუყოფელი ნაწილი და ამ ილეთებს ჩვენც ვიყენებთ. Primary bedroom, we no longer using the word master. აი ეს ოთახიც ასე არის გაფორმებული. ჩვენ პატარა ქალაქში ვართ, ისეთი ბევრი არჩევანი ან დიდი არჩევანი არ გვაქვს. ვის მივცეთ ეს ბიზნეს საშუალება? Mindful interiors. მოეწონებათ. სახლის ხედი გარედან. ბალახიც კი დარგულია, შემოდგომისთვის გაიზრდება ბიბინა მწვანე ბალახი. მერე თოვლი მოვა და მერე ისევ გაზაფხული მოგვადგება კარს. ორი სახლი გვაქვს გამოტანილი გასაყიდად. ერთნაირი, მხოლოდ სარკისებური განლაგება არის, ანუ ყველაფერი არის ერთნაირი, უბრალოდ ოთახების განლაგება არის სარკისებური პრინციპით, ანუ ანარეკლი იმის, რაც გვაქვს მოპირდაპირე სახლში, უბრალოდ სხვა მხარეს არის სამზარეულოც, ოთახებიც, სადინებელიც და ასე შემდეგ. ამ სახლს უფრო წყნარი მდებარეობა აქვს, რატომღაც ასე აღვიქვავ მე ამ სახლის ენერგიას. Ну, ეს უკვე ისეთი რამ არის, რაც თვითონ კიდველმა უნდა გადაწყვიტოს. ეს სახლიც სათანადოდ გავაფორმებინეთ stagers, ანუ designers, რომელიც ამ ყველაფერს გარკვეული საფასურის სანაცვლოდ აკეთებს ჩვენთვის. მედია მოგეწონათ. მე კი დროებით გემშვიდობებით შემოკარგებო მომავალ შეხვედრამდე.